მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო და მე მგონი იცანით უკვე, რომელი ტაროც მიჭირავს ხელში, ეს არის სალვადორ დალის ტარო და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ასეთ თემაზე: სამყაროდან მადლი ღვთისა. როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო? ნახოთ, ეს ტარო არის ძალიან, ძალიან მისტიური, ძალიან ინფორმატიული, ძალიან მეტყველი, მოკლედ სასწაული რამეა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თუ სამყაროდან რა მადლი გელოდებათ სამომავლოდ, ნახოთ აბა რას იმსახურებთ. ეგრეთ წოდებული ბუმერანგის პრინციპით. ბუმერანგი შეიძლება კარგიც იყოს, კეთილი, რატომაც არა. შეიძლება ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა სწრაფად. რა მოდის თქვენთვის? ნახოთ. ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ. მოკლედ, თქვენი წარსული. მოკლედ შევეკითხოთ. ნახოთ ერთი. თქვენი წარსული. რა წარსული გაქვთ გამოვლილი? აბა ერთი ნახოთ. რა წარსული გაქვთ გამოვლილი? ნახოთ, შევხედოთ. აქ ჩანს კვერთხები, კვერთხები, კვერთხები. ურთიერთობა, სიყვარული, პირადი ურთიერთობა, ნუ ესეთი ჩანს. შემდეგ არის კიდევ აქ თქვენი დასახული მიზნისთვის ბრძოლა, ამ მიზნის მიღწევა ჩანს, მაგრამ სამაგიეროდ რაღაცა გაგიშვიეთ ხელიდან. პერსპექტივა, ძალიან მნიშვნელოვანი პერსპექტივა მოკალით თქვენ. თქვენი სურვილის დაკმაყოფილებისთვის, იყო თუ არა ასე. კონკრეტული სიტუაცია დაგიზარალდათ. ძალიან თანაც. სიტუაცია, რომელიც თამაშ გარეშე მდგომარეობაში დარჩა. ჩაფლავდა ეს საქმე. აბა ნახოთ ერთი წარსულში, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ სიტუაციაში. ნახოთ. ხუთიანის კვერთხები. Ну, რა თქმა უნდა, იცით, აცნობიერებთ ამ თქვენს მდგომარეობას და ну, ეხლა რა უნდა ქნათ? რაღაც ნაწილობრივ ეხლა არის კითხვის ნიშნები, ეხლა არის ეჭვები, როგორ უნდა განაგზოთ გზას, გზა აქ ჩანს პერსპექტივა. ეს არის ძალიან კარგი არკანი, რვიანის კვერთხები, პერსპექტივა, როცა ადამიანი ებრძვის წინააღმდეგობებს. სისხლის წილო რო იტყვიან, აი ასე. თითქოს რევანშზე გადადიხართ, იცით? რაღაც ბრძოლაზე იმ ადამიანების მიმართ, რომელთაც ადრე რაღაც ისეთი ცუდი რაღაცები გაუკეთებია თქვენთვის, გაუმწარები ხართ. შეიძლება რევანშიც არ იყოს, მაგრამ უბრალოდ სამყაროდან მოდის რაღაცა ისეთი დახმარება, პერსპექტივის სახით. პერსპექტივა, რომელიც თქვენ, აბა ვნახოთ, რა პალასაზე გაგიყვანთ. რა პალასაზე? ჯერ პირველ რიგში ჩანს თქვენი დათრგუნულობა და თქვენ გონიათ, რომ ასე იქნებით ყოველთვის გაჩერებული სტაგნაციურ მდგომარეობაში. და აქვე ამოვიდა ცხრიანის კვერთხები. ნახეთ, სიტუაციაში აღმოჩნდებით, რომელიც ცოტა არ იყოს დაგაბნევთ. იმდენად კარგი სიტუაცია იქნება. ეკითხებით საკუთარ თავს: ეს რა ხდება? რა კარგი ვარიანტია და მე რო ამ სიტუაციაში შევიდე, ხომ არაფერი დამემართება? იმდენად გაგიკვირდებათ, გესმით? კარგი სიტუაცია, კარგი ამბავი, კარგი პერსპექტივა. თქვენ ამ პერსპექტივაში უნდა დაინახოთ კარგი რაღაცა იმალება, გესმით? აი ეს არის ზუსტად ხედვა, ადამიანის ხედვა. ამისათვის საჭირო ადამიანს ჰქონდეს განათლება, ინტელექტი, რომ აი ეს ხედვა ჰქონდეს, გესმით? ხედვა. თუ ადამიანი არის გაუნათლებელი, მას ეს ხედვა არ ექნება და გაუშვებს აი ასეთ შანსს ხელიდან. იმედია, რომ თქვენ არ გაუშვებთ ხელიდან ამ შანსს. მოკლედ, კეთილ დღეობას, შეიძლება ეს პარტნიორიც იყოს ოჯახის შექმნის მიზნით. ხო, თქვენი დარდი, თქვენი ფიქრები, რატო ჩანს აი ესეთი ძალიან დამდგუნველი? თქვენი ფიქრები თქვენთვის არის როგორც აი პატიმარი ხართ ამ თქვენი ფიქრების, იცით? ვერ აღწევთ თავს. წარსულის ფიქრების ტყვეობაში ხართ. ემოციები, ძალიან დიდი ემოციები. და თქვენ ფიქრობთ, რომ რაღამე შველება და ასე შემდეგ, მაგრამ მე მგონი ეს ფიქრები ეხება უფრო სასიყვარულო თემას. თითქოს რაღაცა დასრულდა.
აქ არის კუროს ნიშანი. კურო ძალიან სენსიტიური, ძალიან მგრძნობიარე ნიშანია. კურო ვერ იტანს ღალატს, ვერ იტანს საყვარელ ადამიანთან დაშორებას. ფაქტიურად ეს არის მისი დაღუპვის ტოლფასი მდგომარეობა. იღუპება ადამიანი ემოციურად. აბა ვნახოთ თქვენ და აი ეს პიროვნება, რომელზედაც გეფიქრებათ. თქვენ და ეს პიროვნება, რომელზედაც გეფიქრებათ. ნახეთ. თქვენი დარდი. ტრაგიზმი, ნამდვილი ტრაგიზმი ჩანს აი აქ. ამ ადამიანის სახეზე. რამე შველება, დავიღუპე და ასე შემდეგ. ნახეთ, შეყვარებულები. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება და თქვენი დიდი სურვილი ჩანს მასთან ურთიერთობის, მაგრამ რაღაცა ბარიერი არის. რაღაცა გაშორებთ თქვენ ერთმანეთისგან. არის მოკლედ რაღაცა მიზეზი. დიდი სიყვარული. როდესმე გინახავთ თქვენ ბედნიერი დიდი სიყვარული? აი ძალიან დიდი სიყვარული. ძალიან დიდ სიყვარულზე მაქვს ლაპარაკი. როცა მიზიდულობა არის სასწაული. თქვენ გინახავთ ასეთი სიყვარული ბედნიერი? ყოველთვის უნდა გამოსცეს ხოლმე რაღაცა წყალქვეშა დინებები. რაღაცა მიზეზი, რომელიც ყველანაირად ეცდება, რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა. ნახოთ აბა, შევხედოთ ერთი რა ხდება ამ ურთიერთობაში. ეს ისევ წარსულზე ვსაუბრობ, ისევ წარსულზე. რა ხდება ამ ურთიერთობაში? აი აქ ჩანს დიდი სიხარული, დიდი ერთობა, დიდი ბედნიერება და ასე შემდეგ. მაგრამ რაღაცა ინფორმაციის საფუძველზე დიდი რყევებიც დაიწყება ამ ურთიერთობაში. ინფორმაციის საფუძველზე, რომელიც მოულოდნელი გახდება თქვენთვის. აი რაღაცა გაჟღერდება, რაღაცა ინფორმაცია. თითქოს ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი კარგად დაიწყო, მაგრამ სიმყარე აკლია ამ ურთიერთობას. სიმყარე. ვნახოთ მის გულში რა ხდება, თქვენი პარტნიორის გულში რა ხდება. ფორტუნა ამოვიდა. თქვენი პარტნიორის გულში. თქვენი პარტნიორი აქ ჩანს, როგორც ძალიან ისეთი მტკიცე სიტყვის პატრონი, რასაც სიტყვის იმას აკეთებს კიდევაც. და მინდა გითხრათ, რომ ამ ადამიანს თითქოს ერთი პირი ცხოვრება აქვს უკვე გამოვლილი და შექმნილიც. ის არის თავის სიტყვის ნათქვამა ადამიანი, რასაც იტყვის, იმას აკეთებს, მაგრამ გზნობებს რას უშვება? გზნობებს ხო ვერ გაექცევა შორს. აი ამ გზნობებს დრგუნავს ეს ადამიანი და ხედავთ, მე მგონი, რომ მამაკაცი არის გამოკეტილი აი ამ რაღაცა ბოკალში, შამპანურის ბოკალში. და ემოციები, თასები არის ემოციები, გზნობები, ხო? ეს ადამიანი ვერაფერს ვერ აკეთებს, ნაბიჯს ვერ დგავს. ნაბიჯს ვერ დგავს, რომ აი გადმოდგას ნაბიჯი და თქვენთან ერთად რომ იყოს ბედნიერება, ბედნიერი. მე მაგათაც ძალიან მიყვირს, თუ მამაკაცს ასე უყვარს ქალი, რატომ არ შეუძლია რომ გადადგას თამამად ნაბიჯები? რატომ ვერ გავიგე? ვნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნა. ღვთის მადლი. ოთხიანის მონეტები ჩანს, მოლოდინის რეჟიმი ჩანს. გაჩერებული მდგომარეობა. გაჩერებული მდგომარეობა თითქოს ორივე მხარე რაღაცას ერიდებით, თითქოს რაღაც აი როგორც მიძინებული დათვის გაღვიძების ორივეს გეშინიათ. არა და ნახეთ რა გამოჩნდა ბოლოს. ათიანის მონეტები ჩანს. ათიანის მონეტები, ეს არის დიდი ბედნიერება ზოგადად. ბედნიერება კარიერაში, ბედნიერება ოჯახში, ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით, ბედნიერება ურთიერთობასთან დაკავშირებით. ყველაფერთან დაკავშირებით ათიანის მონეტები, ეს არის ყველაზე წარმატებული არკანი. ერთ ნავში შეხეთხართ. ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა, რა გინდათ მეტი? ნახოთ რამდენად არის პერსპექტივაში, რომ ეს ასრულდება. რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს ასრულდება? ანუ თქვენი ერთად ყოფნა. არის რაღაცა პერიოდი, რომ თქვენ ორივე ძალიან ნერვიულობთ ამ საკითხზე.
ამოვიდა ტულზის ხმლები, აი ნერვიულობა. Მოდით ახლა შევეკითხოთ, ეხლა ამ აწმყოში როგორ რა მდგომარეობაში ხართ და რა განცდებში ხართ აწმყოში ეხლა და მერე გადავიდეთ მომავალზე. Რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ერთად ყოფნის? ანუ სამყარო რას გიმზადებთ? ძირითადად ამოვიდა თქვენი ფიქრები, რომელიც მიმართულია კონკრეტული პიროვნების მიმართ. ნახოთ ეხლა თქვენ ორნი. ეხლა თქვენ ორნი. ეხლა ამ ეტაპზე ჩანხართ გაძლიერებული სიყვარულში და ეს კონკრეტული პიროვნება, რომელზედაც სულ გეფიქრებათ და მასაც სულ ეფიქრება. ენერგეტიკული ძაფებით ხართ ერთმანეთზე გადაგმული. რაც არ უნდა შორს იყოს ეს პიროვნება, დედამიწის მეორე მხარეს რო იყოს, იქაც გექნებათ კავშირები გესმით, მენტალურ დონეზე, ფიქრებით. შეიძლება ერთმანეთს არ დაურეკოთ, მაგრამ ფიქრებით თქვენ დაუკავშირდებით ერთმანეთს ყოველთვის. თქვენ მაინც თავს იჭერთ. ცოტა არ იყოს, თქვენ უფრო თავდაჭერილი ხართ, ვიდრე ის. თქვენ უფრო შეგიძლიათ, რომ თავი დაიჭიროთ, ვიდრე მას. ნებისყოფა მას თქვენზე სუსტი აქვს. თქვენ უფრო ძლიერი ხართ. რატომ იცით, თქვენ ერთობით თქვენი საქმე გაქვთ რაღაც, არ ვიცი, რაღაცა ბიზნესი გაქვთ თქვენი. თქვენ ერთობით ამ საქმეში ფულის შოვნა, აი ეს გართობთ, აზარტია. ნახოთ, მომავალი. მომავალი. თქვენი მომავალი როგორ ჩანს, ნახოთ. თქვენ ორის მომავალი, ფიქრები, ოცნებები მომავალზე და მესამე არკანსაც ამოვიღებ. ოცნებები მომავალზე. ეხლა ნახეთ, როგორი ინფორმაცია ამოვიდა აქ. მე რომ ეს ინფორმაცია გავაჟღერო, შეიძლება მოვახდინო ბევრი ადამიანის დაპროგრამება. რას ნიშნავს ეს? ტაროს შეუძლია ადამიანის დაპროგრამება. მას წინასწარ უკვე ეცოდინება, როგორ უნდა განვითარდეს ეს მოვლენა, ეს სიტუაცია და მიიღებს იმას, რაც გაჟღერდება, ხო გესმით? ამიტომ მე არ გავაჟღერებ ამ ინფორმაციას, ხო? თქვენ თვითონ ნახეთ, როგორ განვითარდება მოვლენები. თქვენთვის მომინდვია, ხო, ბევრი რამე გითხარით, ხო? მარტო ეს დავდოვე. და აი ეს საიდუმლო თქვენთვის მომინდვია, რომელსაც თქვენ თვითონ ნახავთ გარკვეულ პერიოდში. მომავლის ინფორმაცია. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დავიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და აი ასეთ ფორმატში მე და თქვენ გავისაუბრებთ. თქვენ დასვავთ შეკითხვებს, დაასახელებთ თემას, საკითხს, რაზედაც ვისაუბრებთ და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით დამშვიდებული და გაწონასწორებული და გაფრთხილებული და შეიარაღებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.